პოლიციის რეიტინგი ნახეთ. დიახ. 50%-ზე ჩამოვიდა მაშინ, როდესაც მათი რეიტინგი საერთოდ კვლევებთან დაკავშირებით არის კითხები, მაგრამ ან დღეს თუ აი რა ის კვლევები ყოველთვის საერთოა, ან დღეს რატო არის დაწეული პოლიცია, მაშინ რატო იყო აწეული, ხო? მაგრამ მე მგონია, რომ პოლიციის რეიტინგი მაშინ უფრო არის დაბალი იყო. რასაც პოლიცია აკეთებდა, დღეს იმას პოლიცია არ აკეთებს, აკეთებს როგორ იცით, ძალადობა ცოტა, ასე ვთქვათ, ცდილობენ, რომ ძალადობა აღარ გამოიყენონ და თავიანთი არაპროფესიონალიზმით, თავიანთი არცოდნით პოლიციელები, რასაც აკეთებენ, მიიყვანეს იქამდე სიტუაცია, რომ ასეთი დაბალი რეიტინგი აქვს. მედიას უფრო დიდი რეიტინგი აქვს, ვიდრე პოლიციას. მედიას, პოლიციასთან მიმართებით ყოველთვის დიდი რეიტინგი ჰქონდა მედიას, მაგრამ როდესაც ვეუბნებით და ვამბობთ ჩვენ კითხვებს, ვეუბნებით, რომ პოლიციამ გამოიყენა ერთი თვის წინ გორის ცენტრში ელექტროშოკი, ჰქონდა საუბარი პრესამსახურთან. პრესამსახური ამბობს, რომ არ ჰქონდათ. თავაზობ ასეთ რამეს, აი ურთიერთობა რო ვაჩვენოთ მაყურებელს, რა ურთიერთობა გვაქვს დღეს პოლიციასთან, ადრე პრესამსახურთან, ადრე საერთოდ არ ჰქონდა. მაგრამ ეხლა გვაქვს. პრესამსახურს ვეუბნები, რომ იქ არის ვიდეო ჩანაწერები, იქ არის რამოდენიმე ისეთი დაწესებულება, რომელსაც აუცილებლად უნდა გქონდეს ვიდეო თვალი, ამოვიღოთ ეს ვიდეო თვალი, ამოვიღოთ ის ადგილი, სადაც კონკრეტულად დავინახეთ ჩვენ, რომ ეს ელექტროშოკი იქნა გამოყენებული, გასინჯეს ელექტროშოკი ასფალტზე, ჭუბი იყო, ანუ რაღაც დაპირისპირება იყო ქალაქის ცენტრში და იმ პერიოდში გამოიყენეს ეს. ახლა ადამიანს დაარტყეს, ადამიანს მიმართ გამოიყენეს თუ არა, ამას ჩვენ არ ვამბობთ, ჩვენ ვამბობთ, რომ საჭირო გახდა ელექტროშოკის გამოყენება. პრესამსახური ნაცვლად იმისა, რომ აი ამ პუნქტებზე ხო ჩამოუთვალე, ეს არის, ეს არის, ამას ჭირდება, მე ამ გარემოებებს გეუბნები და შენ ამ გარემოებების მიხედვით იმოქმედი. არა. იმას ეუბნებიან პრესამსახურს, რომ უთხარი, რომ უარი უთხარი, მსგავსი და არ მოხდა და დანარჩენი აღარ აკეთებს. ეს არის უკვე ცუდი, ეს არის უკვე ხარვეზი. აი ამ ხარვეს, ამ ხარვეს უკვე ჭირდება გამოსწორება. ერთია, რომ მოდიან კონტაქტზე და მეორეა ეს კონტაქტი რამდენად ხარისხიანი.